ამბულატორიული დახმარების გარეშე დარჩენილი სოფელი ქორეთი დაცლის ზღვარზე აჭარიდან 8 წლის წინ ჩამოსახლებული 33 ოჯახიდან მხოლოდ 16 დღეა შემორჩა. ადგილობრივებს არც სკოლა აქვთ და არც ბაგაბაღი. ახმედის მუნიციპალიტეტის აზრით სოფელს ამბულატორიული პრობლემები არ გააჩნია, ხოლო სკოლის არარსებობას რამდენიმე წლის შემდეგ ეშველება. სოფელი ქორეთი მოსახლეობის განიცლება. აჭარიდან ჩასახლებული 33 ოჯახიდან აქ 16 კომლი დარჩა. ისინი 8 წლის შემდეგაც საცხოვრებელ ფართს ვერ იკანონებენ. მძიმე საყოფაცხოვრებო პირობების გამო ეკომიგრანტების ნაწილმა სახლები გასულ წლებში დატოვა. სკოლა არ გაუჩნია. ბავშვები მინიჯდეში აჭარაში ვასწავლით, რომ რაღაც განათლება მიიღო. და ამის გამო ვერ დატოვა სოფელი და წავიდა, რომ ბავშვებისთვის განათლება მიიღეს. და მერე სახლების გარგავი ფორმის სამის გამო ტოვებენ ახლა მიდიან სოფელში, იცლება სოფელი. ქორეთში ახალგაზრდების უმეტესობა განათლების გარეშეა დარჩენილი. სკოლაში, სადაც მხოლოდ დაწყებითი კლასები მოქმედებს, სახურავიდან წყალი ჩადის. უფროს კლასელების ნაწილს მეზობელ სოფელში სასწავლებლად 4 კილომეტრის ფეხით გავლა უწევს. ას კრიშა აქვს, ას ფანჯრები აქვს, ას გათბობა არის. სამთავში წვიმა ჩამოდის, ბავშვები იყინებიან. კვირდებიან, რომ ახალსკოლას ავაშენებთ, ახალსკოლას გავხსნით, არ არის. სოფელში არ არის გზა და ამბულატორია, მოშლილია წყლის სისტემა. გამოხდება ერთი ექთან იყოს სოფელში. ერთიც არ არის. ერთი ექთან იყოს სოფელში, რომ ავანტყოფი, რომ წავა ექიმთან, რომოვა, ნემსი ვინ გაუკეთოს იმისი პატრონი. კვადანა დაფულობი წდება, დაჭკებით ამოვაკეთ კილომეტრ ნახევარი და შორები აქ სოფლიდან, გუჭი საზ დაფულშია, ოლს. მიუხედავად იმისა, რომ ახმეტის მუნიციპალიტეტში ქორეთის პრობლემებს კარგად იცნობენ, წელს მხოლოდ წყლის სისტემის რეაბილიტაცია იგეგმება. ამბულატორიასთან დაკავშირებით, სოფელი ქორეთი არის საკუთარ ტერიტორიულ ორგანოს შემადგენლობაში შედის. და ქორეთში მოქმედებს სოფლის პროგრამა, რომელსაც ხელსაყურება საკუთარში არსებული სოფლის ექიმი. სკოლასთან დაკავშირებით, სკოლასთან პრობლემებია ქორეთში სკოლასთან დაკავშირებით. გეტყვით, სკოლების მიმდინარეობს სკოლების რეაბილიტაციის პროგრამები. სოფელი ადგილობრივ ხელისუფლებას პრობლემების დროულად შესწავლას თხოვს.